მოგესალმებით, მე მინდა დღეს მიღებული გაწყვეტილება გაცნობოთ. Პირველი, ესე იგი, დღეიდან სავალდებულო აღარ იქნება პირვადის ღია სივრცეში დარება, მხოლოდ ტრანსპორტისა და დახურული სივრცეებისა, ეს ერთი. მეორე, 1 ივლისიდან გაუქმდება გადაადგილების შეზღუდვა, ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი. Და მესამე, ორ კვირაში შემოვა 1 000 000 დოზა ვაქცინა და ჩვენ დავიწყებთ ძალიან ინტენსიურ ვაქცინაციის პროცესს.